კათამე შესანიშნავი საშუალებაა ყულებს შორის სარეველების მოსასპობად. ეხლა ხედავთ როგორ შეირნობენ უზების ბადისაგან გაკეთებულ გვირაბში ჩემი კათმები. ყულებს შორის თუ რაიმე სარეველაა, ხლა რა თქმა უნდა ისინი ვერ მიწვდებიან კიტრებს და კულტურულ მცენარეებს, მაგრამ ამ სარეველებს შვენივრად გენგავენ ასე ჩხუბის კი მოздით და მათი ძირითადი ეზოსაკენ ეს გვირაბი გადის და ამ გვირაბით მოძრაობენ. ამ გვირაბის გადაადგილება საკმაოდ მარტივი საქმეა, რაღაც გარკვეულ დროს მოითხოვს და მაგრამ იმაზე ბევრად ნაკლებს ვიდრე გამარგულაზე დაიხარჯებოდა. ეხლა კონსტრუქციულად ეს არის ძალიან მარტივი, არსებობს მზაც და შეგიძლია თქვენთანაც დაამზადოთ აი ესეთი არკები უნდა გაკეთდეს და მერე გადაეფაროს ჩვეულებრივი წერების ბადე. ეხლა ასეთი რამ ეს არკები საკმაოდ შორიშორს გამოდგა, ამიტომ აი ასეთი ლურსმნებით არის ჩამაგრებული, აი გაჩვენებთ, ხედავთ? ლურსმნებით არის ჩამაგრებული მათ შორის, რომ ქათმებმა ვეღარ შეძლონ გამოძრომოთ, თორე ესენი თუ თავისუფლად გავიდნენ ბოსტანში, მერე კულტურულ და უკულტურო მცენარეებს ერთმანეთსაგან აღარ გაარჩევენ, ყველაფერს მიერთმევენ. ეხლა აქ თუ რაიმე ესე იგი ბალახია და მწერია, ყველაფერს შეჭამენ და როცა ყველაფერს შეჭამენ, მერე გადავაადგილებთ. გადაადგილება ძალიან მარტივია აი ამ მოწყობილობის. ასე რომ გამარგულაზე დახარჯული დრო უმჯობესია ქათმებისთვის გვირაბის გაკეთებაზე დაიხარჯოს, ისინი ჩვენზე უკეთესად გამარგლავენ და დრო კი ამის დამზადებაზე ბევრად ნაკლები დაიხარჯება ვიდრე მარგულაზე და ამის ჩიჩქნაზე რო სარეველები მოვაშოროთ. ამჯერად სულ ეს იყო, აი ხედავთ როგორი ასასვლელი აქვს თავიანთ ეზოში, სადაც რა თქმა უნდა ყველაფერი გადაჭამეს. ეხლა გადავაჭმევინებ აი რაც მწვანე მასაა ბოსტანში და რაც სარეველაა, უმეტესობა რა თქმა უნდა სარეველა არის. აი ამ სარეველებზე მიუშვებ აი ესეთი გვირაბების საშუალებით. მე კიდევ გაჩვენებთ როგორ ხდება ეს ყველაფერი.